კანკართან, ფუნჩთან და ფერებთან ბავშვობიდან მეგობრობენ. ემოციებს საღებავებში ღვრიდნენ და სათქმელს ფუნჯით ყვებოდნენ. პატარა ბიჭებისთვის ნახატები სამყაროსთან და რაც მთავარია, მხატვარ მამასთან სასაუბრო ენა გახდა. ჩემი ძმა უფრო ადრე დაიწყო ხატვა, იყო დაახლოებით 3 წლის. და მე რაღაც დრო გარკვეული დრო რო გავიდა და ხედავდი როგორ მამა აქებდა, ჩემი მამაც ხატვარია. ეგოიზმი ჩამერთო და მინდოდა რომ მე შემაქოს მამამ. და აქედან გამომდინარე 8 წლის ასაკში დავიწყე ხატვა. ეს არის ჩემი ფსიქოლოგიური თერაპია პირველ რიგში დავიწყებ, იმიტომ რომ ჩემს ემოციურ მდგომარეობას, აი თქვათ, განცდას, სიხარულს, ყველაფერი გადმომაქვს ფურცელზე და რაღაცნაირად ვივსები ხელოვნება მაძლევს იმის უფლებას, რომ ვიყო თუნდაც მობიერი, კეთილი და ასე შემდეგ. რა ვცდილობ რომ ყველაფერში დავინახო სილამაზე, სულიერი და ასე შემდეგ. ძირითად დროს ხატვაში ატარებდნენ. დროსთან ერთად იხვეწებოდა გავლებული ხაზები და ნამუშევრები. ერთმანეთში დგომით და ერთმანეთში კონკურენცია და ერთმანეთში რაღაცა განვითარება იმ ხელაზე ხვეწავს ხელოვნებაში, რომ ვითარდებით ნაადრევად სწრაფად. უბრალოდ მომწონდა რაღაცების ხატვა. ყოველთვის ხატავდი რეალისტური ნახატების ხატვა დავხვეწე ნაადრევად ასაკში ძალიან კარგ დონეზე რა. შემეძლო პროპორციულად ძალიან კარგად დამეხატა ყველაფერი ის რომ შეცდომები არ ყოფილიყო არც მილიმეტრებში და არც სანტიმეტრებში. ყველაზე მეტად მსიამოვნეს ხელოვნებაში, როცა რაც რთული გასაკეთებელია, იმამდე რომ მივდივარ რა, იქამდე რომ მივდივარ, რომ ეს ყველაფერი გამომდის. ფერები სიყვარულის გადმოცემის მთავარი გზაა. ამ სიყვარულის გზაზე სირთულეების ძებნა კი საინტერესო თავგადასავალი. თვითონ ეს სირთულე მომწონს რა პორტრეტებში, იმიტომ რომ ვიცი რომ ძირითადად მხატვრებს უჭირს პორტრეტის დახატვა და ანუ ზოგადად რთული გზების გავლა მიყვარს ცხოვრებაში და მიყვარს რაღაცა რთულს რომ შევძლებ. ძალიან რთული აგება პროპორციულად, რომ დაამსგავსო ადამიანს. არის კიდე შემთხვევები, რომ ადამიანს ზუსტად პროპორციულად ააგებ, მაგრამ არ ემსგავსება. რაღაცნაირად თითქოს მისი ხასიათიც უნდა დაიჭირო რა. თუნდაც თვალის დახატვა, იქ რაღაცა გამოხედვა უნდა გავდეს, ეს ცხვირი, ზომა, პროპორციები, ეს ყველაფერი ურთულესია. ფეხბურთი ზოგადად ანუ არ მიყვარდა ვერ ვიტყვი, მიყვარდა, მაგრამ ძალიან ისეთი გულშემატკივარი არ ვიყავი რა, ფეხბურთის რო ვიცოდე, აი თქვათ ვინები თამაშობენ, რა ქვიათ და ასე შემდეგ. მაგრამ ერთ დღეს გავიგე, რომ რაღაცა მნიშვნელოვანი ხდება რა საქართველოს ნაკრებისთვის. მერთო მეთქი, ეხლა უყურებ პირველად ჩვენ ნაკრების თამაშს, პირველად უყურებ და მოდი დამამახსოვრე და მოვიგოთ. მოკლედ რომ მოვიგეთ, ისეთი მუხტი მომეცა, თითქოს რაღაცნაირად ვიგრძენი თავი, რომ იმდენად კარგები არიან და მაგრები, რომ აი ჩემ თავს ვერ ვაპატიებ ესენი რომ არ დავხატოთ. პირველი მამარდა დავხატე, რა თქმა უნდა, მთავარი პერსონაჟია, იმიტომ რომ მეკარე რო არის და იცავს ჩვენ კარს, თითქოს იცავს ჩვენ ქვეყანას და აქედან გამომდი ეს რომ წარმოვიდგინე, არ შემეძლო პირველი არ დამეხატა მამარდაშვილი. რო გავიგე, რომ საქართველოში რაღაცნაირად ახალგაზრდობა, როგორც მე, ასეთი ახალგაზრდობა, რომელიც სტილობს რაღაცნაირად საკუთარი თავი გამოხატოს, საკუთარი კარიერა ააწყოს და რაღაცნაირად ასახელოს საქართველოს, მსგავსი ადამიანები რო დავინახე, მომიდე რაღაცნაირად, რომ მეც მათი პორტრეტები დავხატო, როგორც ჩემ ძმას, რომ დაუდგე მათ გვერდში. მარტო კი არ უყურებ როგორც აი რაღაცა რომ აი თქვა დარბის ადამიანი და ფეხბურთი აი გოლს გაიტანს და რა ყველა თვითონ პიროვნების შეცნობასაც ვცდილობ როგორი ხასიათი აქვს. და აი რაღაცა ვიხსენებ მომენტებს რა როგორ აი თქვა გოლი გაიტანეს, როგორ თქვა რაღაც გადაარჩინეს გუნდი და ასე შემდეგ. აქედან გამომდინარე უკვე ანუ ვიწყებ მე არჩევას. ასარჩევად ბევრი ბედნიერი წუთი აქვთ. სამუშაოც არანაკლები, რადგან გეგმაში მთელი ეროვნული ნაკრების პორტრეტების შექმნაა. ბევრი შემთხვევა იყო მოვყიდეთ, გაყიდეთ, არავითარ შემთხვევაში ეგ არის მათი. იმიტომ რომ ეხა მე რასაც პირველად ხატავ მაგათ, იმაში ვდებ მე ენერგიას. მეორე დრო დავხატა უკვე სხვანაირი იქნება. და აქედან გამომდინარე, ხო, ანუ ვფიქრობ, უნდა კი არ ვფიქრობ, გეგმად გვაქვს რომ შევქმნათ კოლექცია სრული, აბსოლუტურად ყველა უნდა გქონდეს ჩვენი დახატული პორტრეტი.